მოვესალმებით, ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. ჩვენ წინ არის ორნამენტი, სახელწოდებით ჯაჭვები. ნახეთ როგორი ნაკსოვია. ძალიან მარტივად ქსოვება. ქსოვის პროცესში თან დავუთავ სქემას. გადავიტანოთ პირველი თვალი, ისე რომ ავხსოვთ. შემდეგ 4 წაღმა თვალი. მევგსოვ სქემის მიხედვით, სქემაზე რაც ჩანს. და ვაგრძელებ კიდევ გსოვას. ძირითადად სქემა შედგება 4 თვალისაგან და 4 რიგისგან. ეს არის პირველი რიგი. ბოლო თვალს მოვგსოვთ უგულმად. მოვგსოვეთ პირველი რიგი. მეორე რიგი. როგორც სქემაზე ჩანს, პირველი რიგი, აი ერთიანი, პირველი რიგის ერთიანი, არის უფრო მუქი, ვიდრე მეორე რიგის აღმნიშვნელი ორიანი. აი ეს მეორე რიგი იწყება საპირისპირო მხრიდან, ათვლა. ანუ მარცხნიდან უნდა დავიწყოთ ათვლა. ეს არის უგუღმა ხარე. ესე იგი გამოდის, რომ მეორე რიგი იქსოვება სულ ყველა უკუღმა თვლები. და ასე ვქსოვ რიგის ბოლომდე. მესამე რიგი წაღმა მხარე იქსოვება მარჯვენა მხრიდან, სქემის მარჯვენა მხრიდან. პირველ თვალს გადავიტანთ ისე რომ არ გსოვთ. უკუღმა თვალი. ხედავთ ის არს, რომელიც ქვევით არის მიმართული. ეს ნიშნავს, რომ ძაფი უნდა გადმოვდოთ ჩვენკენ და აი ეს წაღმა თვალი გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე, ისე რომ არ გსოვთ. შემდეგი თვალი მოვგსოვოთ უგუღმად. გადმოვიტანოთ ძაფი ისევ ჩვენკენ და წაღმა თვალი გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე. და ასე რიგის ბოლომდე. მოვგსოვეთ მესამე რიგი, შემდეგ მეოთხე რიგი, ეს არის უკუღმა მხარე და იქსოვება სქემის მარცხენა მხრიდან. ანუ წაღმართვალი, ხედავთ ის არს, რომელიც ზევით არის მიმართული. Ანუ ძაფი უნდა იყოს ჩვენგან საპირისპირო მხარეს. გადავიტანოთ თვალი ისე რომ არ გსოვთ, ძაფი იყოს უკან. შემდეგ წაღმართვალი. გადავიტანოთ თვალი. ძაღმა. გადავიტანოთ. ძაღმა. გადავიტანოთ და ასე რიგის ბოლომდე. Bolo თვალს ვსოვთ უგუღმად. ესეც მეოთხე უგუღმა რიგი. შემდეგ ვიმეორებთ თავიდან. ვიმეორებთ პირველ რიგს. სულ ყველას ვსოვთ წაღმად. ანუ ნახეთ ახლა თვალი მიჩვენებს რომ უნდა მოვხსოვო უკანა კედლიდან. აქედან რომ მოვხსოვო, თვალი გადაიგრიხება. Ამიტომ უნდა მოვხსოვო უკანა მხრიდან. ეს თვალი ითხოვს აქედან მოგხსოვას წაღმად. ის იქიდან. ანუ ორივე შემთხვევაში იხსოვება წაღმად. ზოგი თვალი უნდა გამოვიყვანოთ უკანა კედლიდან წაღმად, ზოგიც წინა კედლიდან. შემდეგ უგუღმა მხარე გვსოვთ ყველა თვალს უგუღმად. და ასე რიგის ბოლომდე. გვსოვთ წაღმა რიგს. ვიმეორებთ სქემის მესამე რიგს. უგუღმა ის არის ჩვენგან, ეს კი იმას ნიშნავს, რომ წაღმა თვალი უნდა გადმოვიტანოთ მარჯვენა ნაჩხიზე, ისე რომ არ გვსოვთ, ძაფი არის ჩვენგან. აი ესე. შემდეგი თვალი უგუღმა. გადმოვიტანოთ უგუღმა. იმისათვის რომ აი ეს სახეები კარგად გამოჩნდეს, არ უნდა მოვჭიმოთ ნაკსოვი, ანუ უნდა მივცეთ მეტი თავისუფლება. აი მაგალითად აი ეს ძაფი გადებული რომ არის, ეს არ უნდა იყოს გაჭიმული. დასასრული ნიმუშის მოქსოვა. ესე იგი, სამნაირი ნიმუში მოვქსოვე. ნახეთ. ორნამენტი, სახელწოდებით ჯაჭვები. ანუ აქ არის ჯაჭვები, ესე იგი, ზედმიყოლებით მოქსოვილი. აქ არის ინტერვალებით. აქ არის ინტერვალებით და თან, ესე იგი, ყვითელი ძაფი ენაცვლება რუხ ძაფს. და აი ეს ნიმუში. ასეთია. ძალიან ლამაზია. ასე რომ ჩვენი გაკვეთილი მივუახლოვდა დასასრულს. დარწმუნებული ვარ, რომ მოგეწონათ დღევანდელი გაკვეთილი და ჩვენი ახალი ორნამენტიც. მოიწონეთ ვიდეო, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენი არხის შემდგომი განვითარებისთვის. გისურვებთ წარმატებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას. მომავალ შეხვედრამდე.